გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა. პრემიერი მინისტრი ეკონომიკის ვადაზე ადრე გახსნას ანონსებს გიორგი გახარია დღეს თავრობის ხმამაზე კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს ცალკე უწყებად გამოყოფის შესახებაც ისაუბრა. მისი თქმით, ხელოვნების და სპორტის მიმართულებით ცალკე სამინისტროს ამოქმედება სფეროს წარმომადგენლებისთვის მნიშვნელოვანია. თელარა გელანტეგუ ერთება პირდაპირ ეთერში, რომელიც მინისტრთა კაბინეტის იმ გადაწყვეტილებებს გაგვაცნობს, რომელიც დღევანდელ ხდომაზე გაჟღერდა. თელარა, მოგესალმები, გისმით. Დიახ, ბექა, გიორგი გახარიას გადაწყვეტილებით, როგორც უკვე აღნიშნე, ორი წლის წინ მამუკა ბახტაძის პრემიერობის პერიოდში გაუქმებული კულტურის სამინისტრო აღდგება, თუმცა ამ დრომდე ჩვენ არ მოგვისმენია მყარი არგუმენტები, თუ რატომ დადგა აღნიშნული საჭიროება დღის წეს რიგში, თან ახლა, როდესაც ქვეყანა პანდემიას და ეკონომიკურ კრიზისს ებრძვის. რაც შეეხება მნიშვნელოვან თემებს მოსახლეობისთვის და ბიზნესისთვის, როგორც უკვე აღნიშნე, შესაძლოა, როგორც პრემიერმა თქვა, ეკონომიკა გაიხსნას ცოტათი უფრო ადრე სრულად, ვიდრე დაანონსეს. ოპტიმიზმის, ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს გიორგი გახარიას აძლევს ის მონაცემები, რომელიც უკავშირდება ეპიდვითარებას, როგორც მან აღნიშნა, თანდათან უახლოვდებით 4%-იან ნიშნულს დადებითობის მაჩვენებელს და ამიტომ მთავრობამ უნდა დაიწყოს მსჯელობა ეკონომიკის ცოტა ადრე გახსნაზე, თუმცა მას არ დაუკონკრეტებია დღეს უფრო დეტალურად რა იგულისხმა ცოტათი ადრე გახსნაში. Ავიწყოთ მსჯელობა იმაზე, თუ მსგავსი ტენდენცია შევინარჩუნეთ უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში, ისე როგორც გავაკეთეთ ზაფხულში, ეტაპობრივი გახსნა ცოტა უფრო ადრე დავიწყოთ. ეს ეხება პირველ რიგში თბილისს, ქუთაისს და ბათუმს, ბოდიში რუსთავს და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს ეხება საგანმანათლებლო დაწესებულებებს, რომ მივცეთ ჩვენს ბავშვებს შესაძლებლობა კლასებში დაიწყონ სწავლა. რა თქმა უნდა, ამასთან ერთვის მუნიციპალური ტრანსპორტის ამოქმედებაც და ამაზე უნდა ვიმსჯელოთ ეტაპობრივად, ისე რომ რისკის ქვეშ არ დავაყენოთ ის მიღწევა ეპიდემიის მართვის, რომელიც როგორც ფაქტი ჩვენ დღეს გვაქვს, ბოლორითვის ერთობლივი მუშაობის და შრომის შედეგად. და რაც მთავარია, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს მიღწევა სტაბილურად შევინარჩუნოთ, სანამ ეტაპობრივად და უფრო აქტიურად არ დავიწყოთ სრულად ტურიზმის გახსნას. ჩვენი საბოლოო მიზანი მოგეხსენებათ, ქალბატონ მაიკლ მაიაცხიტიშვილის, ვიცე-პრემიერის ხელმძღვანელობით ეკონომიკური გუნდი რამოდენიმე დღეა უკვე ხდება სხვადასხვა სექტორის ბიზნესის წარმომადგენლებს. ამ შეხვედრების მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ეკონომიკის გახსნა იყოს მდგრადი, გონივრული და, რაც მთავარია, დაცული. სახელმწიფო საწარმოების რეფორმირება იწყება, ეს იყო კიდევ ერთი თემა, რაზეც მთავრობის ხდომის დაწყებამდე გიორგი გახარიამ გაამახვილა ყურადღება. მან თქვა, რომ რეფორმირება დაიწყება სახელმწიფო ელექტროსისტემით და დღევანდელ მთავრობის ხდომაზე მინისტრთა კაბინეტს უნდა ემსჯელა, როგორ დაკომპლექტდეს სამეთვალყურეო საბჭო. რეფორმირების მიზანი, ბუნებრივია, არის სახელმწიფო საწარმოებისთვის ეფექტიანობის გაზრდა. ამასთან, როგორც პრემიერმა აღნიშნა, ზოგადად სახელმწიფო საწარმოების რეფორმირების მიმართულებით შეიქმნება სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი ხელმძღვანელებს. სახელმწიფო საწარმოების მართვის რეფორმირების თვალსაზრისით შეიქმნება სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელებს ფინანსთა მინისტრი ბატონ ივანე მაჭავარიანი და ეს არ იქნება ერთი საწარმო, რომელზეც ჩვენ გავჩერდებით. ეს იქნება კონკრეტული გეგმა თანმიმდევრული ნაბიჯების, რომლებმაც საბოლოოდ უნდა დაახლოვოს უმაღლეს სტანდარტებთან კორპორატიული მართვის ჩვენი სახელმწიფო საწარმოების მართვა. თავრობის დღევანდელი სხდომის შემდეგ მედიარუმში მინისტრები ჟურნალისტებთან არ გამოჩენილან. შესაბამისად, ამ და სხვა თემებზე ჩვენ კითხვების დასმის საშუალება ჯერ არ მოგვეცა, თუმცა ვრჩებით თავრობის ადმინისტრაციაში, რადგან რამდენიმე წუთში, 14 საათზე აქ დაიწყება შეხვედრა ეკონომიკური ბლოკის მინისტრებსა და ღია და დახურული ბაზრობების წარმომადგენლებს შორის. დიდი ალბათობით შეხვედრის მთავარი თემა არის ის წესები და პირობები, რომლითაც სავარაუდოდ 15 თებერვლიდან ბაზრობებს მოუწევთ მუშაობა. ბექა, მადლობა. ეს თელარა გელანტია იყო. განაგრძობ საქმის კურს სხვა თემებით. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი მარგველაშვილი მთავრობას ფარმაცევტული ბაზრის კვლევის ჩატარებას თხოვს. მისი ინფორმაციით,
ამის საჭიროება არის, რადგან მოსახლეობას აქვს განცდა, რომ ქვეყანაში მედიკამენტებზე ფასნამატი დიდია. მარგველაშვილი ამბობს, რომ აუცილებელია დაადგინდეს რეალურად რა ფასნამატია საუბარი, ამის გაკეთება კი მხოლოდ სახელმწიფო შეუძლია, რადგან ქვეყანაში მედიკამენტების იმპორტზე ინფორმაცია და ღირებულება იქნება კონფიდენციალურად. სწორედ ირაკლი მარგველაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში თემასასაუბროდ. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში რა მასშტაბის კვლევაზეა საუბარი და ასევე მისი მიზანი რა არის? მხოლოდ იმის დადგენა, რომ განცდა, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში შეიცვალოს, თუ იმის დადგენაც რამდენად რეალურია სპასები, რომელსაც ფარმაცევტული კომპანიები გვთავაზობენ. მთავარი მოტივაცია ამ კვლევის ჩატარების რა არის? ალბათ ასეთ კვლევის ჩატარების მთავარი მოტივაცია არის იმის რეალური დადგენა, თუ ჩვენ რომელ სფეროში, ანუ სფერო არის ფარმაცევტული პროდუქციის მიმოქცევა, მაგრამ იგი იყოფა გარკვეულ სეგმენტებად. რომელ სეგმენტში გვაქვს თუ არა გვაქვს ასეთი მაღალი ფასნამატები, თუ გვაქვს რომელიმე თერაპიულ ჯგუფში და რომელიმე სეგმენტში, შემდეგ როგორ მიუდგეთ ამ საკითხს და რა ტიპის გადაწყვეტილებებზე ვიფიქროთ, ამის ყველაფრის საფუძველი უნდა იყოს ფაქტობრივი ინფორმაცია, რომლის მოძიება შესაძლებელი იქნება მხოლოდ ასეთი ტიპის კვლევის ჩატარებით. აი, რა მასშტაბის კვლევაზეა საუბარი? მაგალითად, დაახლოებით ერთი თვის წინ ჯანდაც მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ თურქეთთან გარკვეული მემორანდუმი გაფორმდება, რომელიც მოიცავს თურქეთიდან მედიკამენტების შემოტანის დროს ფასების დადგენას, ანუ იქ იქნება გარკვეული სამუშაოები, რომ განცდა არ იყოს მანაც ეს ახსენა, რომ მოსახლეობაში რომ 200-300%-იანი ფასნამატია მედიკამენტებზე. აი, ამ განცხადების გაგრძელება თუ თქვენი კვლევა ასე ვთქვათ არ მოიცავს ყოველს თურქეთის მიმართულებას, რომელსაც ითხოვთ. აბსოლუტურად კვლევის ჩატარების აუცილებლობა წლების განმავლობაში არის, ეს აუცილებლობა არის, ეს აუცილებლობა დაწესულა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული კომპანიები, გარკვეული ორგანიზაციები ატარებენ კვლევებს, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვა, რომ კვლევის ჩატარება სრულყოფილად შეუძლია მხოლოდ სახელმწიფოს პრეროგატივაა, ვინაიდან მედიკამენტების იმპორტის დროს დაფიქსირებული ფასები, ეს არის კომერციული საიდუმლოება, კომპეტენციალურია. რაც შეეხება თურქეთის თემას, აქ საუბარი არის უფრო ფასების შედარებაზე და არა ფასნამატებზე, იმიტომ რომ თურქეთში არსებული ფასწარმოქმნის მექანიზმი აბსოლუტურად განსხვავებულია და თურქეთში მედიკამენტების საბოლოო ფაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ის დიდი სახელმწიფოს დოტაცია, რომელიც თურქეთის სახელმწიფომ ჩადო მედიკამენტების ფასებში. ანუ რეალურ სურათს არ დაგვანახებს თურქეთის ნაწილი, ანუ ის, რაც დაანონსა ჯანდაცვის მინისტრმა? ჩვენ განცხადებას, აბსოლუტურად განცხადება იყო რა მემორანდუმთან დაკავშირებით, რომელიც გაფორმდა ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსა და თურქეთის ჯანდაცვის სამინისტროს შორის. თუ უფრო დეტალური გვერდითი ინფორმაცია გვეცუდნება ამის შესახებ, რა თქმა უნდა, მე შემეძლო ამაზე ვიმჯელო. ამ ეტაპზე ალბათ ნელი ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ ნაგვერდხალ ვიძახი, რომ თურქეთში არსებული ფასები, როგორც მეზობელ ქვეყანაში, მნიშვნელოვანია, თუმცა უფრო მეტად მნიშვნელოვანია, თუ როგორ არის თურქეთში ესეთი ფასების სტრუქტურა წარმოქმნილი და რა როლი უჭირავს ამაში სახელმწიფოს და რა როლი უჭირავს იმ რეგულაციებს, რომელიც არის თურქეთში, თუნდაც ვთქვათ ფასწარმოქმნის რეგულაცია, რანაირად მუშაობს. კი ბატონო, ერთი მთავარი ასე ვთქვათ მოტივაცია, რაც მაყურებლისთვის, მომხმარებლებისთვის არის მნიშვნელოვანი, ბევრი კვლევა აჩვენებს, რომ შინამეურნეობებისთვის სამედიცინო დანახარჯების ყველაზე დიდი პრობლემა არის მედიკამენტების ფასები, ანუ ყველაზე მეტს ჯიბიდან გადახდები ხდება მედიკამენტების ნაწილში. ანუ აქ მნიშვნელოვანია, რომ ფასის შემცირება მოხდეს. რამდენიმე მიმართულება შეიძლება იყოს ამ ფასის შემცირებისთვის? არის თუ არა მათ შორის ერთი მიმართულება მედიკამენტების გაფართოებას, ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ სუბსიდირებადი მედიკამენტების, მეორე მიმართულება რეგულაციების მოხსნა. რა ტიპის რეგულაციები შეიძლება მოიხსნას? მე ბიუროკრატიულს გულისხმობ მედიკამენტებზე, რომ ეს აისახოს ფასებზე რეალურად. ყველაზე მეტად, აბსოლუტურად ყველაზე მეტი გავლენა მედიკამენტების, ანუ მოდით ესე ჩამოყალიბდეთ, ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ მედიკამენტები ძვირია, მაგრამ ძვირია მაშინ, როცა მოსახლეობა მას ყიდულობს. ბუნებრივია, მთავარი მიზანი არის, რომ მედიკამენტების მოხმარება შემცირდეს ზოგადად, ანუ დანახარჯი შიდა შემოსავალი, ჩვენი მოსახლეობის შემოსავალიდან, მისი ოჯახის შემოსავალიდან ნაკლებით ახლა დაიხარჯოს მედიკამენტებზე. აი, აქ ჩადებულია, თვითონ ამ ფაქტში არის ჩადებული ძალიან დიდი რესურსი, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენი მოსაზრებით მედიკამენტების ხარჯის რაციონალობაზეა ლაპარაკი. რამდენად რაციონალურად, რამდენად საჭიროა თუ არა ეს მედიკამენტები, რომელსაც მოსახლეობა იცენს, რამდენად მას ესჭირდება, რამდენად არის თუ არა, აქვს თუ არა ადგილი ბევრი მედიკამენტის გამოწერას და პოლიპრაგმაზია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში, გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობაზე აისახება, ეს აისახება, რა თქმა უნდა, იმ ჯიბეზე და იმ გულისტკივილზე, რაც მოსახლეობას იმ განცდაზე, რომ აქვს ძალიან ბევრ თანხას ხარჯავს მედიკამენტზე. ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეს რო კითხოთ, ამ შემთხვევაში საუბარი ალბათ იმაზე, რომ ძალიან ბევრი ფული მეხარჯება წამლებზე. როცა ლაპარაკი არის კონკრეტულ წამალზე, მაგრამ ჩვენ აქ უნდა დავიწყოთ საუბარი, საერთოდ ის წამალი ჭირდება მას, ან იმ დოზე ჭირდება თუ არა, ან იმ რაოდენობით.
რა შეეხება მეორე მიმართულებას, ანუ ზოგადად რა როლი შეუძლია ითამაშოს მედიკამენტების ხელმისაწვდომობის გაზრდაში სახელმწიფო ჩარევამ და მათ შორის ფართო წარმოქმნილ რეგულაციებმა, ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ საინტერესოა ვიცოდეთ საერთოდ რა რეალური სურათი გვაქვს ფასს წარმოქმნის მექანიზმებში დღეს საქართველოში და სახელმწიფოს ჩარევა ძალიან სიფრთხილით უნდა მივხედოთ. სახელმწიფო ერევა იმ გაგებით, რომ ქრონიკული დაავადებების ძალიან ბევრი მედიკამენტი ჩვენი მოსახლეობა იღებს აბსოლუტურად უფასოდ, ეს საკმაოდ დიდი დახმარებაა, მაგრამ ეს დახმარება ვერ იქნება უსაშუალოდ გაზრდილი, იმიტომ რომ ბუნებრივია დოტაციას არის ბიუჯეტის ხარჯვა. ამიტომ არის საუბარგებ, ალბათ კვლევა ალბათ რაღაცა ლოგიკური დასაწყისი იქნება იმისი, რომ რეალური სურათი წარმოვაჩინოს და შემდეგ ვიფიქროთ გადაწყვეტის გზებზე. კი ბატონო, დიდი მადლობა. ირაკლი მარგულაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ნახოთ, აქვს თუ არა ამის ფინანსური და ადამიანური რესურსი ჯანდაცვის სამინისტროს, რომ ამგვარი კვლევა ჩატარდეს. ჩვენ ცხადია მაყურებელს ამ თემაზე ინფორმაციას გაუახლებთ მომდენო დღეების განმავლობაში. განაგრძობთ საქმის კურსს, იპოთეკა სულ 8000-ზე მეტ მსესხებას დაუსუბსიდირდა BMG-მ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს. აწარმოეს საქართველოსგან გამოითხოვა ინფორმაცია იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამის შესახებ. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ 31 დეკემბერს დასრულებული პროგრამის ფარგლებში იპოთეკური სესხები სულ 8453 სესხებას დაუსუბსიდირდა, ამასთან გაცემული სესხების მთლიანი პორტფელი 827,959,000 ლარზე მეტია. შესაბამისად, ერთი საშუალო სუბსიდირებული სესხის მოცულობა 98,063 ლარს შეადგენს. ამასთან ირკვევა, რომ ამ სესხების თანადაფინანსებაზე ამ დრომდე მთავრობამ 940,116 ლარი დახარჯა. იპოთეკების სუბსიდირების პროგრამით სესხების გარანტიაც გაიცემოდა, გარანტირებით 2072 მსესხებელმა ისარგებლა და ის 230 მილიონი ლარის სასესხო პორტფელს ეხება. ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენელი სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილი მთავრობასთან უშედეგო კომუნიკაციის შემდეგ შაბათს 30 იანვარს საქართველოს კანცელარიასთან აქციას აანონსებს მოთხოვნით ქვეყანა უნდა გაიხსნას. ამის შესახებ მან საკუთარ Facebook გვერდზე დაპოსტა. BMG-ს კითხვაზე რა მიზანი აქვს აქციას და რა მოლოდინებია სექტორში, შალვა ალავერდაშვილი პასუხობს, რომ დარგს კონკრეტული სამოქმედო გეგმა სჭირდება, რომელთაც ხელმძღვანელებს მისი თქმით ეს გეგმა აქამდეც უნდა შემუშავებულიყო. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღისამდე 14 საათზე ჩვენ 17:00-დან 15:00-ზე შევხვდებით ერთმანეთს.